წარმოგიდგეთ ინფორმაციას ამომრჩეველთა აქტივობის შესახებ 10 საათის მდგომარეობით. ამ დროისათვის ყველა საარჩევნო უბანზე ამომრჩეველთა აქტივობამ შეადგინა 8.34%, რაც რაოდენობრივად არის 292.947 ამომრჩეველი. ამ დროისათვის ყველა საარჩევნო უბანზე ხმის მიცემის პროცესი მიმდინარეობს 7 ვითარებაში. შეგახსენებთ, რომ 8 ოქტომბრის არჩევნებს დააკვირდება საარჩევნო სუბიექტების 42.92 წარმომადგენელი, 111 ადგილობრივი დამკვირვებელი ორგანიზაციის 29.931 და 55 საერთაშორისო ორგანიზაციის 1440 დამკვირვებელი. საარჩევნო პროცესს აშუქებს 184 მედია ორგანიზაციის 5368 წარმომადგენელი. ჩვენ მოუწოდებთ თითოეულ ამომრჩეველს აქტიურობისაკენ, ვინაიდან თითოეული მათგანის ხმა არის მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, აქვე მინდა გავგაცნოთ რამდენიმე ინფორმაცია. კონკრეტულად, რამდენიმე საარჩევნო უბანზე ხმის მიცემის პროცესი დაიწყო რამდენიმე წუთით გვიან, ვინაიდან მაგალითად 3 წუთის დაგვიანებით დაიწყო სამგორის 22 საარჩევნო უბანზე, 5 წუთის დაგვიანებით მთაწმინდის 6 საარჩევნო უბანზე, ასევე ქუთაისის 27 საარჩევნო უბანზე. აღნიშნული იყო გამოწვეული იმით, რომ მოგეხსენებათ, საარჩევნო უბნებზე არის წარმოდგენილი ბევრი წარმომადგენელი, ასევე სხვადასხვა მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები, ადგილობრივი დამკვირვებელი ორგანიზაციები და მათ ესაჭიროებოდათ დროულად რეგისტრაციის გავლა და შემდეგ მონაცემების ჩანაწერთა წიგნში აღრიცხვა. სწორედ ამან გამოიწვია რამდენიმე საარჩევნო უბნის დაგვიანებით გახსნა. გარდა ამისა, ზუგდიდის 18 საარჩევნო უბანზე დაახლოებით 30-40 წუთით შეფერხდა პროცესი. ამომრჩეველს, იქ მისულ ამომრჩეველს არ მიეცა შესაძლებლობა ზუსტად 8 საათიდან განეხორციელებინა საკუთარი კონსტიტუციური უფლება, ვინაიდან წილის ყრაში მოგეხსენებათ, რომ 7-დან 8 საათამდე საარჩევნო უბანი იხსნება 7 საათზე, 7-დან 8 საათამდე მიმდინარეობს კენჭისყრის წინა პროცედურები, როდესაც კომისიის წევრები ერთმანეთში ინაწილებენ ფუნქციებს. სწორედ წილისყრით ფუნქციების გადანაწილების დროს ერთ-ერთ კომისიის წევრს არ სურდა მონაწილეობა მიეღო წილისყრის პროცესში, რამაც გამოიწვია სწორედ შეფერხება, თუმცა მოგვიანებით მისი ქმედება გამოსწორდა. გარდა ამისა, ზუსტად იგივე უბანზე დამკვირვებელი აპროტესტებდა ლუქის ნომრის დაფიქსირებას და აღნიშნულის დაფიქსირება შესაბამის ჟურნალში და ამის გამო გაჭიანურდა 8 საათის ნაცვლად ხმის მიცემის პროცესი დაიწყო 5-10 წუთის დაგვიანებით, ან უფრო მეტის დაგვიანებით. გარდა ამისა, ფოთის 61 ოლქში მერვე უბანზე დაახლოებით 30 წუთით შეფერხდა პროცედურები. აქ საუბარი არის კენჭისყრის წინა პროცედურების განხორციელებაზე, ანუ წილისყრით ფუნქციების გადანაწილების პროცესზე, ვინაიდან ფიზიკურად საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებმა ვერ მოახერხეს კომისიის შენობაში შესვლა. კარები ჩაიკეტა, სადაც იყო შენახული მთელი საარჩევნო დოკუმენტაცია, მათ მოუხდათ სამაშველო დამხმარე ჯგუფის მოყვანა, რომელმაც შემდგომში გახსნა საარჩევნო უბანი, თუმცა მიუხედავად ამისა, მათ დროულად განახორციელეს კენჭისყრის წინა პროცედურები, ანუ წილისყრით გადაანაწილეს ფუნქციები და სწორედ ამის შემდეგ კენჭისყრის პროცესი ამომრჩევლებისთვის დაიწყო ზუსტად 8 საათზე. გარდა ამისა, ბათუმის ნომერ 1 საარჩევნო უბანზე წარმომადგენელი გააძევეს უბნიდან, რომელიც ხელს უშლიდა არჩევნების მიმდინარეობის პროცესს. ამას ითხოვდა ასევე არჩევნებში მონაწილე დამკვირვებელი სხვადასხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების წარმომადგენლები. საარჩევნო უბანზე გამოძახებული იყო პატრული და ასევე გაძევებული იქნა არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფალი და თანასწორების ინსტიტუტის დამკვირვებელიც.